ამორჩობა ეს არის ფოტოშოპის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 2. ამ ვიდეო გაკვეთილში აგიხსნათ როგორ მოაცილოთ ფოტოდან ფონი. მაგალითისთვის განახლავთ ფოტოს. აქედან მოვაცილებ აი ამ ფონს. ამისთვის პირველ რიგში მოხსენით ბლოკი ფოტოს ორჯერ დადგებით ფენაზე. Okay. Şimdi gerçekten quick select oldu. Ya bunu işte İsa adgili bir istat olmaz ki net fotoğrafı gerçekten de bakar gıt. Result alt it. Zavuş alt isim bunu işte aracar gindat. Alkol dağımda da soğan. Bir de bir tabel gebit. Rıca uguya morça bit monişnas, riste de obat skinlet. Şimdi şeguzle uğralı davacir tayyama hilux. Rats avtomatorat muatsileps fons. Ახალი ფონი შეგვიძლია ამყილებით შევქნათ, ჩამოვიდოთ ეს ტაბლა. Შემდეგ გავუშვით ნებისმიერი ფოტო. დავაკოპიროთ ან გავხსნათ. Და აქ ჩავაგდოთ Ctrl S და ჯერ შემთხვევაში Edit მენიუში შევალთ და შეგვიძლია დავარეგულიროთ ზომა. Ეს არის პირველი გზა, ახლა განახლავთ მეორე გზას, უკან დავაბრუნებ ყველაფერს. ისე უნდა მონიშნოთ იგივენაირად, მაგრამ ამ შემთხვევაში შევდივართ Select inverse. Და ვაჭერთ უბრალოდ Hilux delay-ით, რაც წაშლის იმას, რაც მონიშნულია. Ანუ თავიდან როცა მონიშნეთ იმის დატოვება, რაც გვინდოდა, Select inverse-ით, ეს მონიშნოს საპირისპიროდ გადავაკეთეთ, ანუ ის მონიშნა, რაც იქამდე არ იყო მონიშნული. Ხერი შემდეგაც delay-ს რო დავაჭერთ, წაიშალა ზუსტად ის, რაც მონიშნეთ. იგივენაირად შეგვიძლია ახალი ფონი ჩავაგდოთ. Და თითქმის განსხვავებას ვერ დავინახავთ. მაგრამ ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ წინა გზა რაც გამოვიყენეთ, შეგვიძლია ყოველთვის შევიდეთ იქ და დავარეგულიროთ, როგორ გვინდა, რომ სურათი გამოიყურებოდეს. მაგალითად, ახლა მონიშნული გვაქვს ეს, დავაჭიროთ ამ ღილაკს. ეხლა, როდესაც ვირჩევთ აი ამ შავ და თეთრს, ანუ მასკეს, შეგვიძლია ვირჩიოთ ბრაში და რასაც შავად გავაფერადოთ, ის წაიშლება. მაგალითად, თუ გვაქვს რაიმე ზედმეტი დარჩენილი, მაგალითად აქ, შეგვიძლია ბრაში დავაპატაროთ და რასაც შავად გავაფერადებთ, წაიშლება. ხოლო თუ შემთხვევით ზედმეტი რაღაც გვაქვს წაშლელი, აი შეგვიძლია ვუშვით თეთრი საპირისპირო ფერი და უბრალოდ ზოგადად. ნებისმიერი რამის დაბრუნება შეგვიძლია რაც წაიშალა. ანუ ეს პლუსი აქვს მასკას. Მადლობა ყურადღებისთვის, დღეისთვის სულ ეს იყო. ამ დღეს ავხსენეთ, როგორ მოაცილოთ ფონი სურათიდან და ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ ორი სხვადასხვა ალტერნატიული გზა. Და მომავალში ხვდებით.